ეროვნული სივრცითი ინფრასტრუქტურის შექმნის სამოქმედო გეგმა განიხილა სპეციალურმა სამუშაო ჯგუფმა. პროექტს სხვადასხვა სამინისტროს წარმომადგენლები ერთობლივად ამუშავებენ. გეოგრაფიული მონაცემების ციფრულ ვერსიად ერთიან ბაზაში მოქცევა ხელს შეუწყობს კატასტროფების თავიდან აცილებას, სოფლის მეურნეობის თავდაცვის, საკომუნიკაციო, აერონავიგაციისა და სხვა სისტემების უკეთესად მართვას. გეოსივრცითი მონაცემების ასე ვთქვათ, მიმართულებით არის ეს დაგეგმილი დღევანდელი და ხვალინდელი სამუშაო შეხვედრა. ვფიქრობ, წარმატებული უნდა იყოს და ძალიან მნიშვნელოვანი და ნაყოფიერი შეხვედრა უნდა იყოს, იმდენად რამდენადაც პრაქტიკულად აქ წარმოჩენილი იქნება ყველა ის დადებითი მხარეები, რაც ძალიან მნიშვნელოვან წილად განაპირობებს ამ პროექტის ზოგადად დაინტერესებას სახელმწიფოს ფარგლებში. კავკასიის რეგიონში პირველად ვიწყებთ ერთიანი სივრცითი მონაცემების ინფრასტრუქტურის ჩამოყალიბებას და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი წინადადგმული ნაბიჯი ევროკავშირისაგან. ეს პროექტი, ეს ორი სამუშაო დღე დაეთმობა სამუშაო გეგმის შემუშავებას ეროვნული სივრცითი ინფრასტრუქტურის ჩამოყალიბებისათვის.